ჩემი ელტანელი ოჯახი საკმაოდ პატარა მგონია იმისთვის, სულ რაღაც 8 თვე და რამდენიმე დღეა ვარსებობთ, რომ ვიღაცამ ასე სერიოზულად აღიქვას, მით უმეტეს ამ რანგის პროფესიონალებმა. ისეთი აღფრთოვანებული ვარ, რომ სიმართლე გითხრათ, ამ ემოციის გამოხატვა მიჭირს, იმდენად ბევრი ცუდი ხდება ჩვენს ირგვლივ, რომ მე მგონი სიხარულის გამოხატვის უნარიც ნაწილობრივ დავკარგე. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს ყველაფერი მაინც არის თქვენი დამსახურება, ჩემი გამომწერების დამსახურება. ბევრ ქალს უთქვამს ჩემთვის, რომ რისი თქმაც სურდათ, ფაქტობრივად აი ამ ჩემი ეპიზოდებით ყველა სათქმელს ვამბობ და ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი ჯილდო. მოკლედ სახლში მივდივარ ცოტა დაღლილი, ცოტა დაბნეული, მაგრამ ემოციებით სავსე, სადაც ჩემი აუტანელი ოჯახი და საღამოს რუტინა მელოდება. მივალ, ბავშვებს ვაბანავებ, დავაწვენ, მერე ერთ ყავას მოვიდუღებ და ახალ ეპიზოდს დავგეგმავ. რადგან ხანდახან როცა ყველაფერი ძალიან ცუდად არის, სწორედ მაშინ ჩანს სინათლე გვირაბის ბოლოს.